მაშ ასე. პირველად თამაშის ისტორიაში თამაშდება მე-12 კითხვა. 50 1000 ლარი. ყურადღება შეკითხვა. ჩამოთვლილი მწვერვალები და რომლის სიმაღლეა ყველაზე მეტი ზღვის დონიდან. Manaslu, Makalu, Broadpiki, Nanga Harbati, Shisha Pangma. Asitami, Chaitu. ჩამოთვლილი მწვერვალებიდან, რომლის სიმაღლეა ყველაზე მეტი ზღვის დონიდან. დააფიქსირე თქვენი პასუხი. წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ჩემი ვერსია არის B Makalu. მიღებულია B Makalu. საუბრობს ურთულესზე, არ მეგონა თუ ამ სიტყვის ზუსტი დეფინიცია შეიძლება და ყოფილიყო ეს შეკითხვა. B Makalu. Რატო? Тот ჩანაშულს აქვს ერთ მოთხრობაში ესეთი ერთი პატარა ფრაზა, რომ უმწეობით ამირანივით ვიყავი მიჯაჭვული საწელზო და ეს იყო ალბათ შემცხვარებას ერთ-ერთ ყველაზე ისეთ მომენტ, რასაც უმწეობით ვიყავი მიჯაჭვული ამ კითხვის დანახვის მერე სკამზე, იმიტომ რომ არა თუ წარმოდგენა არ მაქვს სად არიან ეს მწვერვალები, ისე იმაზე სკან მაქვს წარმოდგენა საერთოდ მწვერვალები არიან თუ არა, მაგრამ რადგან მწვერვალები წერია ფიქრობ რომ ეს არის. მე ვიფიქრე რომ არიან ყველა მწვერვალი იქნება ალბათ, თუმცა სად არიან არც ერთი არ გამიგია რომ გეოგრაფიულად მაინც ტერიტორია განმესაზღვრა. მე ვიფიქრე რომ წავსო იყო ყველაზე უპრეტენზიო სახედესკენ რომელიც აქ ჩამოთვლილებში იყო. თავდაპირველად ფიქრობდი რადგან დეფისიანი სამი მწვერვალი არის ალბათ შეიძლება ერთ-ერთი ყოფილიყო ინსპირაციის წყარო სხვა დანარჩენი ორისა პასუხების შეკითხვა. მე რატომ არა? რატო არ გაყევი? მაგრამ ამავდროულად მე ამაზე ვიფიქრე რომ იმ ხო ნუ მაქსამიდან თუ ამას არ შეიძლება და ბროუდპიკი ზედმეტად ისეთ სახედა თავისთავში მოიცავს რაღაც პიკი არის ალბათ ვერ იქნებოდა მწვერვალი, იმიტომ რომ მაშინ ძალიან მარტივი იქნებოდა ურთულესი შეკითხვა. და შიშა პანგმასა და ნანგა პარბატს შორის გონია რომ შეიძლება სხვა მწვერვალებსაც გავს სახელები რქმევოდა და ისინიც არანაკლები სახით ყოფილიყო წარმოდგენილი. და რადგანაც მაინც და მაინც დიდად პრეტენზიული არ ვარ ხოლმე ცხოვრებაში, ვიფიქრე რომ იქნებ ჩემი ცხოვრების ფილოსოფია გამოიყენა და ამ ვარჩიო ყველაზე
უფერული ყველაზე სადა და ყველაზე არაფრის მთქმელი სახელი, როგორც არის მაკალუ და რომელიც შეიძლება ერქვას წერვალს არ ვიცი სად. ეხა რას ბოდავ ვდები ხო? კი, იმიტომ რომ ძალიან რთული ყო აქ ლოგიკა დამეჭირა. სრული არსაიდან მოტანილი ბოდვით. ყველა 8000-იანი წერვალია, მოდი ეხლა მე პროდიუსერს ვთხო, ყურში მითხრას და გავყვეთ რომელი რა სიმაღლეა. მოდი ვნახოთ. ეხა უკვე მაწვალებთ. გაწვალებთ, გაწვალებთ. მაშ ასე, შიშა პანგმა. გაეროს კონვენციით შეიძლება. ის რაც ახლა ხდება გაეროს კონვენციით. გაეროს ბავშთა კონვენციით არ შეიძლება, რა შეხო აღარა. შიშა პანგმა 8027 მეტრი. ნანგმა ჰარბატი. 8126. ბროუდპიკი 847 მანასლუ 8163 ყველაზე მაღალი რომელია? ყველაზე მაღალი მანასლუ ყველაზე მაღალი არის მანასლუ 8163 მაკალუ 1000 1000 მერე აი ხარ 8164-ს გაწყობს რომ 50000 მოიგო რა აი მე ماشي ასე მაკალუ აღარც მე, მაგრამ მაინც. შენ იყავი ყველაზე მაგარ შოუში. ყველაზე მაგარი მოთამაშე და მოიგე